მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას ევროპა ფოკუსში, მე მიშელ ჰენრი ვარ. ახლა ზაფხულია და იტალიიდან მიღებულმა ერთმა ინფორმაციამ ძალიან დამაინტერესა. საქმე საზღვაო კურორტს ეხება, სადაც ქალთა და მამაკაცთა პლაჟი კეთლით არის ერთმანეთისგან გამოყოფილი. ძველმოდურად ჩხერს, ადგილობრივები ასე არ ფიქრობენ, მათ ას ოდნავ მოგვიანებით მოვისმენთ. აი, ბევრად უფრო მნიშვნელოვან ამბავზე ჯერ კორსიკაში გავიმგზავრებით, სადაც მუსულმანურ მოსახლეობაზე შეტევებმა პიკს მიაღწია. რამდენიმე ახალგაზრდა ნაციონალისტი აცხადებს, რომ ისინი თვითონ მოაწყობენ სასამართლოს. ასაკოვანი ნაციონალისტები კი, რომლებიც ძალადობას ემიჯნებიან, ამბობენ, რომ კუნძულზე ყველა ერი მშვიდობიანად უნდა ცხოვრობდეს. ხმელთაშუა ზღვაში მდებარე კუნძული კორსიკა ეროვნულ განმათავისუფლებელი ფრონტის სამშობლოა, სადაც აქტივისტთა ჯგუფი საფრანგეთის იურისდიქციიდან გამოსაყოფად უკვე დიდი ხანია იბრძვის, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ ფრონტმა ტრადიციული ძალადობის გზიდან ბოლო წლებში გადაუხვია და ცეცხლი შეწყვიტა, მაგრამ ახალგაზრდების ჯგუფმა ახალი მტერი აღმოაჩინა და სურს, რომ იარაღი კვლავ ხელში აიღოს. კორსიკელი არნო სიასარი, რომელიც თავს ახალგაზრდების კერპად და ხელოვანად განიხილავს, ინტერნეტში საყურადღებო კომენტარებს წერს. მისი პოსტები ახლახან ნიცაში მომხდარ ტერაქტსაც ეხება და მოწონებების უზარმაზარი რაოდენობაც აქვს. პრეზიდენტმა ულადმა კეთილი ინებოს და ჩამობძანდეს და ამიხსნას, რაღაც ნიშნავს საგანგებო მდგომარეობა. თუ კი ვიღას ტიპს შეუძლია თავისი ტვითმზიდით სანაპიროზე ხალხს გადაუაროს და 84 ადამიანი იმსხვერპლოს. სიასარის ღიად ანტიისლამურ კომენტარებს ათასობით ახალგაზრდა კორსიკელი მიმდევარი გამოუჩნდა. მისი თქმით, კორსიკაში მეტისმეტად ბევრი მუსულმანია. ბევრი მაროკოელი, რომელიც მის მეზობლად, ბასტიის გარეუბანში ცხოვრობს, ადგილობრივ კანონებს უნდა ემორჩილებოდეს. პიზანოს უბანს თუ შევხედავთ, ხალხი ნამეტანი ფაქიზი მოგეჩვენებათ. მაგრამ ეს სიცრუეა. თუ კი აქ ვიღაც მეზობელს შეაწუხებს, მაშინვე ვასწავლით ჭკუას. თუ კი ესეც არ გაჭრის, უფრო უხეშ მეთოდებს მიმართავთ ძალადობას. სამართალს ჩვენი ხელით ვასრულებთ. კორსიკელებიც ხელსისხმიანები ვართ. Le corps a le sang chaud. სიასარი თავს პატიოსან მებრძოლად წარმოგვიდგენს, რომელიც კორსიკის თავისუფლებისთვის იბრძვის. კორსიკელი ნაციონალისტები საფრანგეთისაგან მეტი თავისუფლების მოსაპოვებლად უკვე 40 წელია იბრძვიან. მათ საკუთარი ენისა და იდენტობის შენარჩუნება და მეტი ეროვნული თვითგამორკვევა სურთ. ჟან ბიანკოჩიც ერთ-ერთი მათგანია, შეიარაღებული მებრძოლი. მისი რამდენიმე თანამებრძოლი დღემდე იხდის მრავალწლიან სასჯელს. როგორც ის ამბობს, მემარჯვენე ფრთის ახალგაზრდა კორსიკელ პოპულისტებს მის კამპანიასთან ბევრი არაფერი აკავშირებთ. ჩემი ფილოსოფია მარტივია. კორსიკელებს საერთო ბედის წერა აქვთ. იცით, ნამდვილი კორსიკელი აქვე, კორსიკაზე უბრალოდ არ უნდა ცხოვრობდეს. ის ამ კუნძულს გულით უნდა ატარებდეს. ეს აქ ბევრად მნიშვნელოვანია, ვიდრე კონტინენტზე. ეს ყველას უნდა ეხებოდეს, უკლებლივ. კათოლიკეებს, პროტესტანტებსა და მუსულმანებს. ბიანკოჩიმ პარიზის ხელისუფლებასთან შეიარაღებული წინააღმდეგობა 2 წლის წინ დაასრულა. ეს იოლი გადაწყვეტილება როდი იყო, მაგრამ მოძრაობა დასუსტდა და მაფიასთან დაამყარა კავშირი. პარიზმა კი კორსიკის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით მოლაპარაკებებს მეტი ყურადღება დაუთმო. დღეს ბიანკოჩი პარლამენტში ავტონომიის მომხრე ფრაქციის მეთაურია, რომელიც ძალადობას ემიჯნება. მას სურს, რომ კორსიკული საზოგადოება ტოლერანტული საზოგადოების მოდელად აქციოს. ვიღაც თუ თავის ნაჭუჭში ჩაიკეტება და სხვაზე აღარ იფიქრებს, სერიოზული, უკონტროლო კრიზისით დასრულდება ყველაფერი. აი, ამისკენ მივალთ, მთელი ქვეყანა. პოლიტიკის მისეული შეცვლა ყველას არ მოსწონს. ზოგიერთი თავისუფლებისათვის ყოფილი მებრძოლისაგან მშვიდობიანი ნაბიჯისკენ მოწოდებას ღალატად აფასებს. მე არ მომწონს. ზავისკენ არ უნდა მოგვიწოდებდნენ. თავის დროზე ისე იქცეოდნენ, როგორც მოეპრიანებოდათ. იარაღი დაყარეთო გვეუბნებიან. არა და ვიღაც ბრძოლისთვის ემზადება. Ils ont mis en public qu'ils voulaient déposer les armes hein, pour faire bonne figure, je pense, mais je pense que le mouvement existe toujours.
აპრილში ეს მუსულმანური სალოცავი აიაჩაში დაარბიეს და დაწვეს. მუსულმანებმა მაშინვე ნაციონალისტებზე მიიტანეს ეჭვი. მიუხედავად იმისა, რომ პოლიციამ ეს ვარაუდი ვერ დაამტკიცა, მუსულმანურ თემს დღემდე ეშინია. მე კორსიკელებთან მუშაობ, მე კორსიკელებთან გავიზარდე, ფეხბურთს ვთამაშობდი მათთან ერთად. მე კორსიკელი ვარ. ეს უეს არის სიძული გვაღელებს. გვეშინია ჩვენი ცოლშვილის ოჯახების გამო. აუტანელი გზნობა ყოფილა შიში. მართლაც აუტანელია ძალიან. C'est dur à vivre. ნაციონალისტთა მემარჯვენე ახალგაზრდულ ფრთას შედეგის ნახვა სურს. კორსიკის განმანთავისუფლებელი მოძრაობის საიდუმლო ფრთის განცხადებით, ისინი მზად არიან იარაღი აისხან, რაგი კუნძულის დამცველთა ძველი თაობა გავლენას კარგავს და პოზიციებს თმობს. Je suis inquiet. Ули мигрнобс, რომ საფრანგეთის მთავრობა ჩვენს მოთხოვნებს წაუყრუებს, როგორც ყოველთვის, რაოდენ ერთსულოვანი გადაწყვეტილებაც უნდა მივიღოთ. ვიცით, რომ ამ გზას ისევ ძალადობისკენ მივყავართ. ეს კი დიდი პრობლემა იქნება არა მარტო ჩვენთვის. On sait très bien qu'à un moment donné, il y a des phénomènes de violence qui vont prendre le dessus et à ce moment-là, on sera assez démuni devant la situation. თუმცა ბიანკუჩი კორსიკელი ნაციონალისტების ექსპერიმენტის წარუმატებლობას ჯერ კიდევ არ აღიარებს და მიიჩნევს, რომ ძველი და ახალი თაობების გაერთიანება მისი ამოცანაა. მხოლოდ კორსიკელი ახალგაზრდა ნაციონალისტები როდი მიიჩნევენ, რომ იარაღის ასხმა აუცილებელია. ამის საჭიროებას უკვე კონტინენტურ საფრანგეთშიც გრძნობენ. ივლისში ტვირთმზიდით მომხდარი ტერაქტის შემდეგ ხელისუფლებამ ეროვნული გვარდიის ჩამოყალიბების აუცილებლობაზე ისაუბრა. გამოწვევებისთვის პასუხის გასაცემად ათასობით ახალგაზრდა ეხმაურება ამ მოწოდებას. თავდამსხმელის მოსაგერიებელი მომზადება. ფრანგი რეზერვისტები ამგვარი სიტუაციებისთვისაც უნდა იყვნენ მზად. ორკვირიანი შებრძოლება მოგერიების კურსები მონაწილეებს თავდამსხმელების მოგერიებას ასწავლის. ცარიელი ხელით, ჯოხითა და იარაღით. კაროლინი დიეტოლოგია. ის ერთ-ერთია იმ მრავალთაგან, ვინც სარეზერვო ძალებში ჩაეწერა. ყველამ თავისი შესაძლებლობის ფარგლებში უნდა დაიცვას სამშობლო. ყველანი რაღაცას ვაკეთებთ. თუ საჭირო გახდება ჟანდარმერიის ნაწილი გავხდებით, არა უბრალოდ დამხმარენი, არამედ ნამდვილი ჟანდარმები. და უკანაც არაფერზე დავიხებთ. საფრანგეთის მთავრობა მოსახლეობას რეზერვში გაწევრიანებისკენ ნიცაში მომხდარი ტერაქტის შემდეგ მოუწოდა. თვის ბოლომდე რეზერვის რაოდენობა 12000-დან 15000-ამდე უნდა გაიზარდოს. მონაწილეთა უმეტესობა სამხედრო მომზადება არ აქვს გავლილი. მწვრთნელები გასაგებად გვიხსნიან, რომ ყველაზე რთულ სიტუაციაშიც კი შეიძლება აღმოჩნდეთ. ამასთან, რადაც არ უნდა დაგუჭდეს, გამკლავება უნდა ვისწავლოთ. საფრანგეთი ტერაქტების სერიის შემდეგ გონს მოსვლას ცდილობს. 2015 წლის იანვარში სამიზნედ სატირული ჟურნალი შარლი ებდო იქცა. შარშან ნოემბერში ერთდროული შეტევა გახორციელდა სტადიონზე, რესტორნებსა და ბატაკლანის თეატრზე. წელს ბასტილიის აღების დღეს კი ტვირთმზიდი ხალხით სავსე პრომენადზე შეიჭრა. რამდენიმე დღის შემდეგ სენტ ეტიენ დიურუვრის ეკლესიაში ძევლები აიყვანეს. საფრანგეთს რთული დრო უდგას და გაურკვევლობის გრძნობა ხვივდება. პოლიციის რიგებს გამუდმები ზრდიან, მაგრამ ეს არ კმარა. თითო კაც ხომ ვერ დაუყენე პოლიციის ოფიცერს. ხელისუფლებამ უნდა იმოქმედოს. პარტიები უნდა შეთანხმდნენ. ეს ომი, სადაც ხალხი თავს ვერ იცავს, უნდა შეწყდეს. ანალიტიკოსთა ნაწილი კი აცხადებს, რომ საფრანგეთში განწყობა იცვლება. პირველი ტერაქტის შემდეგ ეროვნული ერთიანობის განცდა გაჩნდა. ბატაკლანს დაბნეულობისა და წინააღმდეგობის გრძნობა მოჰყვა. ნიცის მერე კი მხოლოდ უსუსურობისა და სიბრაზის შეგრძნებამ იჭარბა. Après Nice, à l'inverse, il y a un sentiment d'impuissance et de colère. ხალხი ხელისუფლებაზე გაბრაზებულია. ნიცაში ჩასულ პრემიერ-მინისტრს ტვენითა და შეძახილებით შეხვდნენ. პარიზის ქუჩებში ჯარისკაცები პატრულირებენ. ბორნებზე გადაყვანამდე მანქანებს ჯერ დაგეშილი ძაღლები ჩხრეკენ.
საფრანგეთმა საგანგებო მდგომარეობა უკვე მეოთხედ გააგრძელა, ამჯერად წლის ბოლომდე. ეს სამართალდამცველებს ბინების გაუფრთხილებლად ჩხრეკის უფლებას ანიჭებს. ეჭვმიტანილებს შეიძლება შინაპატიმრობა შეეფარდოთ, მობილურებსა და კომპიუტერებზე კი მოსმენა გახორციელდეს. ამ ზომებმა ნიცის ტერაქტი ვერ აღკვეთა, თუმცა პოლიციას ჯერ კიდევ დიდი მხარდაჭერა აქვს. ეს გასაგებია. ამგვარ მდგომარეობაში ხომ რაღაც უნდა იყონონ. პირადად მე კმაყოფილი ვარ მიღებული ზომებით. საგანგებო მდგომარეობა არ იგრძნობა. მე მგონი ეს ყველაზე სწორი მიდგომაა, სწორი ნაბიჯია. მაგრამ სადამდე გასტანს საგანგებო მდგომარეობა? ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის მოგება მხოლოდ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებით შეიძლება. უფრო ძირეული ზომებია გასატარებელი. უფლებები კი ურთულეს ვითარებაშიც უნდა დავიცვათ. კეროლინის თქმით, რეზერვში შესვლით საფრანგეთის დაცვაში ყველა თავის წვლილს შეიტანს. ტერაქტების სერიამ უფრო გამიძლიერა ქვეყნის დაცვისა და სამოქალაქო მოვალეობების შესრულების სურვილი. ამბობს, რომ არეშენია და ნებისმიერ საფრთხესთან გასამკლავებლად მზად არის. საფრანგეთთან ერთად თურქეთიც იმედგაცრუებულია და დაუმორჩილებლობას აცხადებს. ივლისში სამხედრო გადატრიალების წარუმატებელი მცდელობის შემდეგ ხელისუფლებამ ათასობით კრიტიკოსი, მოსამართლეები, ადვოკატები და მაღალჩინოსნები ან დააპატიმრა, ან დაითხოვა. მაგრამ დაკავებების სერია დღემდე არ შეწყვეტილა. ხალხში ისეთი შიშის სინდრომი დაიდესა, რომ ბევრ მათგანს ქვეყნის დატოვება უწევს. ჩვენ შემდეგ რეპორტაჟში თქვენ გაიცნობთ ქალბატონს, რომელსაც სხვა არჩევანი აღარ დარჩა, გარდა ერთადერთი, სახლის დატოვებისა. და ისიც საზღვარგარეთ გამგზავრებას აპირებს. ბენგისუ გენჩაის მშობლიური სტამბოლის დატოვება არასდროს უფიქრია, მაგრამ სხვა გზა აღარ აქვს. ახლაც მაკლერთან მიდის, რომ თავისი ბინა გაყიდოს. მას და მის მეუღლეს სადმე საზღვარგარეთ უნდათ გამგზავრება. მე აქ მეგობრები მყავს, ოჯახი მაქვს. ეს ჩემთვის იოლი გადასაწყვეტი არ იყო. შინაგანად აფორიაქებულიც ვარ, მაგრამ მეორე მხრივ მიხარია კიდეც, რადგან ახალი, უსაფრთხო ცხოვრების დაწყების შანსი მეძლევა, სადაც აღარ იქნება შიში და იქნებ უფრო ბედნიერიც ვიყო. ყოველ შემთხვევაში, მე ამისი ძალიან დიდი იმედი მაქვს. იქნებ თურქეთს გარეთ ცხოვრება უფრო ლამაზია. მაკლერი ამბობს, რომ უძრავი ქონების ფასმა დაიკლო. ის ამბობს, რომ ახლა ბინის სხვა პირისთვის მიქირავება ჯობია, რადგან ისედაც ბევრი ბინა იყიდება. ქვეყანას უფრო და უფრო მეტი ადამიანი ტოვებს და ჩემთანაც ბინის გაყიდვის მეტი მსურველი მოდის. მაგრამ ევროპაში ან მსოფლიოს სხვა წერტილში სამსახურის შოვნა ძალიან გართულდა. მიუხედავად ამისა, ხალხი მაინც მიდის. ბოლოხანს ეს ტენდენცია შევნიშნე. ქუზგუნჯუქის უბანი ბოსფორის აზიურ ნაწილშია, თუმცა ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე ევროპული ადგილია. აქ ბენგისუ გენჩაივით ბევრი მსახიობი და მწერალი ცხოვრობს. ერთი შეხედვით აქ ცხოვრება იოლი ჩანს, მაგრამ ყოველდღიურობა შეცვლილია. მას მერე, რაც ხელისუფლებამ ოპონენტების დევნა დაიწყო და სასტიკად გაუსწორდა, აქაც შიშის ქარმა დაუბერა. მარტო მე ვიცნობ უამრავ ადამიანს, ვინც სამსახური დაკარგა და ბევრ მათგანს დევნიან კიდეც. ისეთი განცდა გვაქვს, რომ ახლა ყოველი ნაბიჯი უნდა ვაკონტროლოთ. სწორედ ამ გაუგებრობამ გვაიძულა, რომ გაგვერისკა და სადმე სხვაგან გვეძებნა საცხოვრებელი. ვფიქრობ, სადმე მშვიდ ქვეყანაში გადავიდეთ, სადაც აღარ იქნება ძალადობა. რაც დრო გადის, მით უფრო მეტ ხალხს აპატიმრებენ. მას მერე, რაც პოლიციელების, ადვოკატებისა და ჟურნალისტების წმენდა დასრულდა, ბიზნესმენები ამოიღეს მიზანში. მათ ყველას ფეთულა გიულენის ქსელთან კავშირი ედება ბრალად. პრეზიდენტი ერდოღანი დარწმუნებულია, რომ სამხედრო გადატრიალების მცდელობის უკან გიულენი დგას. დაპატიმრებული ადამიანები კი გამძვინვარებული ბრბოსაგან დასაცავი ხდებიან. სწორედ ამ გამძვინვარებულმა ნაციონალისტურმა ატმოსფერომ აიძულა გენჩაი და მისი ქმარი ბარგი შეეკრათ. მთავრობის მხარდამჭერებს აივნებიდან დროშები აქვთ გადმოფენილი. გენჩაის მეზობლებს არ ესმით, რატომ უჩნდება ხალხს ემიგრაციის სურვილი. არ უნდა მივატოვოთ ეს ქვეყანა. თურქებს სამშობლოზე უარის თქმა არ შეუძლიათ.
Գենչա Իստամբուլში მაღალანაზღაურებად სამსახურს ტოვებს. თავის ლეპტოპში ახლა კანადაში არსებულ ვაკანსიებს განიხილავს. თავარი მიზანია რომ აქედან გააღწიოს და შემოთავაზებულ ვაკანსიებსაც არ იწუნებს. ჩემი ქმარი კარგი მზარეულია, გამოცდილებაც აქვს. სხვა თუ არაფერი გამოგვივა, ნებისმიერ დროს შევძლებ საზღვარგარეთ რესტორნის გახსნას. Ստամբուլში ჯერ კიდევ დარჩა რამდენიმე ადგილი, სადაც გენჩაისა და მის მეუღლეს ალკოჰოლის დალევა შეუძლიათ. მაგრამ დასავლეთზე ორიენტირებულ ახალგაზრდა თურქებზე რელიგიურ ნაციონალისტური ზეწოლა იზრდება. Გასულ კვირას მობილური თუყურეს ინტერნეტში გავრცელებულ ვიდეოს, როგორ გაუსწორდნენ ერდოღანის მომხრეთა დემონსტრაციაზე მამაკაც, რომელიც ლუდსვამდა. მან უარი განაცხადა თურქეთის დროშის დაჭერაზე. მოძალადეები გაიძახოდნენ, რაც დაიმსახურა ის მიიღოვა. ასეთი ვიდეოები ნამდვილად შიშის მომგვრელია. ამგვარი ინციდენტები გადატრიალების მცდელობის შემდეგ დაიწყო. ასეთი რამ მანამდე არ ხდებოდა. გაფრთხილება ნათელია. ჩვენ თქვენან თქვენი ცხოვრების სტილი არ მოგწონს. ჯობია წახვიდეთ, თორემ ინანებთ. მიუხედავად ყველაფრისა, ბოსფორთან გამომშვიდობა ძნელი იქნება. ბენგისუ გენჩაი ამბობს, რომ შესაძლოა ოდესმე დაბრუნდნენ, როდესაც თურქეთში ისევ დამყარდება ნამდვილი დემოკრატია. Ახლა კი სლოვენიაში გადავინაცვლოთ, პატარა მთიან ქვეყანაში, ავსტრიის სამხრეთით, რომელიც სულ სხვა მიზეზით ახალი ამბების სათავეში მოექცა. ბევრ ადამიანს უყურს, რატომ მოიტყუა მელანია ტრამპმა, თითქოს სამშობლოში ჰქონდა საუნივერსიტეტო ხარისხი მიღებული. ასეთი რამ მისის ტრამპისთვის უცნაურია ის, რომ წარმატებული მოდელი და დონალდ ტრამპის ცოლია. ამიტომ რაში დაჭირდა წარსული შელამაზება? ჩვენი კორესპონდენტი მის მშობლიურ სოფელს ეწვია, რათა გაერკვია, რამდენად ჰგავს პოტენციური პირველი ლედი იმ გოგონას, რომელიც plus guys arta ის მუდამ ყურადღების ცენტრშია, მაგრამ მელანია ტრამპის გამოჩენა რესპუბლიკელთა ყრილობაზე ნამდვილად უჩვეულო კადრი აღმოჩნდა ფოტოგრაფებისთვის. ამჯერად ყოფილ მოდელსა და რესპუბლიკელთა საპრეზიდენტო კანდიდატის მესამე ცოლს უნდა დაემტკიცებინა, რომ ღირსია გახდეს პირველი ლედი. მაგრამ დანამდვილებით რა ვიცით მის შესახებ? ამის გასარკვევად მის სამშობლოს, სლოვენიას ვეწვიეთ. როგორც ირკვევა, მისი ბავშვობა საკმაოდ მოკრძალებული ყოფილა. Melania აქ გაიზარდა დაბა სევნიცაში, რომელიც დედაქალაქ ლუბლიანიდან აღმოსავლეთით 100 კილომეტრშია. დაბაში 8000-მდე ადამიანი ცხოვრობს და საბჭოთა ეპოქის არქიტექტურა გვხვდება. აქაურობას Melania ქალიშვილობის გვარით, კნაუსი საკუთარ სახლს 18 წლის განმავლობაში უწოდებდა. ეს მისი დაწყებითი სკოლაა, რომელიც მეორე მსოფლიო ომში წინააღმდეგობის მებრძოლ სავო კლადნიკის სახელს ატარებს. Diana Kosari Melanias klaselia da dgemdi aks mastan kontakti. Misitkmit Melania bevrit ar shetsvlila. Rodesat dges ekranze vkheda, ufikrob kholme, ise visetia rogorits iqo metki. Tumtsa akhla datso daqvebal da albat mudbivat quradgebis tsentshi qopdas damghlelia. Ravits, sva ra gitkhrat. Diana 4 წლის მელანიას ფოტოებს გვათვალიერებინებს. როგორც ჩანს, მაშინაც ლამაზი კაბების ტარება ხყარებია. ეს კი ის კაცია, ვინც მელანიას როგორც მოდელს პირველი ფოტო 1987 წელს გადაუღო. მას მერე თითქმის 30 წელია გასული. სხვა ქალია, უფრო ამერიკელი, უფრო ლამაზი. Melania მოდელობით გამდიდრდა. როდესაც დონალდ ტრამპს გაჰყვა ცოლად, ათასობით დოლარი უკვე გამომუშავებული ჰქონდა, მაგრამ პირველი ლედი თუ გახდება, სულ სხვა რანგის ვარსკვლავი დაერქმევა. ახლა კი, როდესაც გაცილებით დიდი ყურადღების ცენტრში აღმოჩნდა, შესაძლოა თავისი წარსული დაემუქროს. სლოვენიელი ჟურნალისტი ბოიან პოზარი თვეებია მის ცხოვრებას იკვლევს და რამდენიმე უზუსტობაც აღმოაჩინა მის განცხადებებში. როცა მკერავ დედაზე ამბობ, დიზაინერი იყო. ჩემი აზრით, ეს უბრალოდ სიცრუეა. უფრო დიდი ტყუილი მგონია, როდესაც ამბობ არქიტექტორის დიპლომი მაქვსო და სინამდვილეში მხოლოდ ერთი სემესტრი გაქვს ნასწავლი. ტყუილსაც ხომ აქვს საზღურები.
ტრამპის საარჩევნო კამპანიის მენეჯერებმა სწრაფად მიიღეს ზომები. მელანიას ოფიციალური ვებგვერდი, სადაც ცრუ ინფორმაცია იყო განთავსებული, ისვე გაითიშა. დიდებისა და ბრწყინვალების მიღმა ფასადზე ბზარებმა იჩინა თავი. Да ჩვენი ბოლო რეპორტაჟი იტალიიდან. La Lanterna-ს პლაჟი კონტინენტზე არსებულ პრობლემებთან შედარებით რამოსადანია, მაგრამ ყურადღება კი მიიქცია. იტალიის ჩრდილო-აღმოსავლეთში ტრიესტში არსებულმა სანაპირომ არა მხოლოდ ქვეყანაში, არამედ მთელს ევროპაში უკანასკნელი პლაჟის სახელი დაიმსახურა, სადაც ქესის მიხედვით განყოფი კედელია აღმართული. ქვის კედლის ერთ მხარეს ქალები და ბავშვები, მეორე მხარეს კი მამაკაცები ბანაობენ. შესაძლოა შუა საუკუნეების დროინდელი ამბავი ეგონოს ვინმეს, მაგრამ მერწმუნეთ, ადგილობრივები კმაყოფილები არიან. ქალებიც და კაცებიც ამბობენ, რომ ეს დაყობა უფრო მეტ თავისუფლებას ანიჭებს მათ, რადგან ზედმეტ მზერას ირიდებენ. ერთი შეხედვით, ეს სრულიად ჩვეულებრივი საკურორტო პლაჟია. ახლა დილის 7 საათია და შეზლონგები აკეცილია. ტანისამოსის კაუჭები კი ახალი საზღაო დღის მოლოდინშია. დრო ადამიანებლების მოსვლამდე ტრიესტის სანაპირო მოწესრიგდეს. რეგულარული სტუმრები უკვე იცდიან. წყალი დილით ყველაზე უკეთესია. სულ ერთსა და იმავე შეზლონგებს ვიღებთ. სანაპირო რვის ნახევარზე იხსნება, როგორც ამ ხარეში სანაპიროთა უმეტესობა. მაგრამ აქ ერთი მთავარი განსხვავებაა. ქალები და ბავშვები შედიან მარცხნივ, მამაკაცები მარჯვნივ. მარაბიასიჩი ზრუნავს, რომ წესი არ ამინდა არღვიოს, როდესაც ბილეთებს არყიდის სალაროსთანზის. სანაპიროს მომლელმა დამსვენებელთა ჩვევები უკვე ზეპირადიცის. ბევრი ქალი შუადღისას 2-3 საათით გასარუჭად და მოსადუნებლად მოდის და მამაკაცებისგან კედლით არის გამოყოფილი. ეს კედელი ქალებსა და კაცებს ხობს. ქალების მხარე უფრო მეტად იტვირთება, ვიდრე მამაკაცებისა. სანაპიროზე შესასვლელი ბილეთის ფასი მოკრძალებულია. 1 ევრო. ქალაქის საბჭომ, რომ სანაპიროს პრივატიზება მოინდომოს, არაშემოსავლიანია, რომ ტრიესტში რევოლუცია მოხდება. ამბოხებაში მონაწილეობას მიკოლიც მიიღებს. ის დამსვენებელთა შორის ყველაზე ახალგაზრდაა, მაგრამ უფროსებზე არანაკლებ უფრთხილდება ტრადიციის დაცვას. ქალებს ამ კედლის არსებობა უხარიათ, რადგან კაცებისგან განცალკევებით არიან. თან ცნობის მოყარემ ზერასაც ირიდებენ. თუ კი ზამთარში საბურავი დაგეშვა და ფორმაში არ ხართ, თქვენ მიმართ ნაკლები მზერა იქნება მოპყრობილი და ჩვეულებრივ პლაჟთან შედარებით, სადაც მამაკაცები შეიძლება მოგაჩერდნენ, პრობლემაც ნაკლებად იქნება მოსალოდნელი. აქ გაცილებით თავისუფლად გრძნობ თავს. ასეთი წლის წინ ქალი დამსვენებლები სრულად ჩაცმულები იყვნენ. ტრიესტი მაშინ ავსტრიის მმართველობის ქვეშ იყო. ეგრეთ წოდებული ლანტერნას პლაჟი შუქურასთან ახლოს 1903 წელს გაიხსნა და ეს გამყოფი კედელიც იმ დროიდან არსებობს. პლაჟმა ორ მსოფლიო ომს, ავსტრიელებს, იტალიელებს, გერმანელებსა და იუგოსლავიელებს გაუძლო და ისტორიის რამდენიმე საეჭო ეპიზოდის გადაიტანა. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ პაპა ჩემ აქ მოიშორა ტილი, სანამ შინ დაბრუნდებოდა. ომის დროს ჯარისკაცები ერთ მხარეს ბანაობდნენ, ცხენებს კი მეორე მხარეს აბანავებდნენ. საბედნიეროდ დრო შეიცვალა, მაგრამ კაცი მაინც კაცია. კლაუდიო კედლის განაჭერიდან ცდილობს ქალბატონები დაიყოლიოს, რომ წყალში შეხვდნენ ერთმანეთს. შესაძლოა ქალები და კაცები ნაპირზე ცალ-ცალკე არიან, მაგრამ წყალში მაინც ერთად იქნებიან. შეიძლება ცოლმა გკითხოს, ის ქერათმიანი ვინ იყო წყალში, რომ ესაუბრებოდიო და კამათიც არ აქცდება. როგორც ხალხის უმეტესობა, 74 წლის ეს კაციც აქ ბავშვობიდან მოდის, მაგრამ პლაჟზე ყოველთვის ასეთ სიმშვიდე არ არის ხოლმე. ხალხი საუკეთესო ადგილის ამოსარჩევად ხშირად ჩხუბსაც ართაკილობს. სულვეუბნები მუდმივ კლიენტებს უფლება არ გაქვთ, რომ ადგილები მიისაკუთროთ მეთქი. ეს წესია ჩვენთან.
Მაგრამ დღის ბოლოს სიმშვიდე ისევ ისადგურებს. ახლა პლაჟი თოლიების ხელშია დატოვებული და ბანიო ლატერნა შემდეგი დღისთვის ემზადება. მე მგონი, ქალების პლაჟი მშვენიერი იდეაა. ვინ იცის, იქნებ იტალიამ ეს ტრენდად აქციოს. თქვენი აზრი კი Facebook-ით, Twitter-ით და email-ით გაგვიზიარეთ. ასეთი გახლავთ დღევანდელი გადაცემა. გმადლობთ, რომ გვიყურეთ. მე და ჩემი გუნდი კი მომავალ შეხვედრამდე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით. დროებით.